გადაიჭება საჯარიმოდ ყორცნი, რა თქმა უნდა. Korsantia კარგი წრიალი, სამწამი როლა ქონდა მას პირველ ტაიმში. Milosavljevic, Korsantia. Კარგი წრიალი, Korsantia შეცვლებს კიდევ ერთი წრიალი შენი. Კიდევ ერთი სამიანი გაუშვა ზაქრაძემ, ესეც არაზუსტია. დატრიალდა Korsantia და კლა სასრული ანგარიშისკენ შეხვედრა კარგი გადაცემა კორსანტიაზე დაინახა სანაძე პერიმეტრზე გაუშვა სანაძემ და ესეც ზუსტია.